1852 წლის 5 აგვისტოს ატლანტიკის ოკეანეზე გაიყვანეს 4300 კილომეტრიანი კაბელი, რომელიც აკავშირებდა ბრიტანეთს და ამერიკას, და რომელმაც გააძლიერა მათი სოციალური და ეკონომიკური კავშირები, რადგან ამის შემდეგ შესაძლებელი გახდა ინფორმაციის ელექტრონულ ნაკადად გარდაქმნა და თითქმის წამიერად გაგზავნა მთელი მსოფლიოს მასშტაბით. აქციის სტიკერები და ფულადი გზავნილები. Western Union-ის სწორედ ამ კომერციულმა პროდუქტებმა დაუდეს დასაბამი გლობალიზაციის ახალ ერას. Stand by for this announcement. Germany has invaded Poland and has bombed many towns. General mobilization has been ordered in Britain and France. And consequently, this country is at war with Germany. The world, which is the real cause of the war that today threatens the freedom of mankind. The Japanese have attacked Pearl Harbor, Hawaii by air, President Roosevelt has just announced. მეორე მსოფლიო ომის დროს გერმანიას, იტალიას და იაპონიას მოკავშირეებზე ნაკლები სამხედრო ძალა ჰქონდათ და მათი გამარჯვების ერთადერთი სტრატეგია იყო მოულოდნელი და ფართო მასშტაბიანი თავდასხმები. ასე რომ, დაშიფრვის მთავარი მიზანი იყო ვერნამის შიფრის ავტომატიზაცია სპეციალური დამშიფრველი მოწყობილობის მეშვეობით. ამ მოწყობილობას უნდა მიეგო სიმბოლო და შემთხვევითი წანაცვლებით დაეშიფრა ეს სიმბოლო. ყველა მოწყობილობა ერთი პრინციპით მუშაობდა, ყველა იწყებდა საერთო საწყისი კონფიგურაციით, რომელსაც ეწოდებოდა მდგომარეობა, ანუ state. შემდეგ ეს მოწყობილობები იღებდნენ შემავალ მონაცემებს, რომელთაც შიფრავდნენ და ამუშავებდნენ გამომავალ მონაცემებს. საწყისი მდგომარეობიდან საბოლოო მდგომარეობის მისაღებად განხორციელებული ოპერაციები ყოველთვის იყო განმეორებადი და მოსალოდნელი. ასე რომ, მთავარი მიზანი იყო ერთნაირი მოწყობილობების შექმნა, რომლებიც წანაცვლებების ისეთ მიმდევრობას გამოიყენებდნენ, რომ მის განმეორებას ძალიან დიდი ხანი დასჭირდებოდა. წარმოიდგინეთ, რომ ელის და ბობს შეუძლიათ იდენტური წანაცვლებების განხორციელება, ამისთვის მათ სჭირდებათ იდენტური მოწყობილობები და ისინი უნდა შეთანხმდნენ საწყის პოზიციაზე, რომელიც იქნება გასაღები პარამეტრი, ანუ key setting. შემდეგ ისინი დააყენებენ თავიანთ მოწყობილობებს ერთსა და იმავე პოზიციაზე, გაევლიან იდენტური ოპერაციების ციკლს და მიიღებენ იდენტურ მიმდევრობებს. იმ დროის უმაღლეს ტექნოლოგიურ მიღწევას ამ სფეროში როტორული მანქანა ეწოდებოდა. გას ყოველმისით როგორ მუშაობს ოდომეტრი, რომელსაც ძალიან დიდი დრო უნდა ციკლის დასასრულებლად. ახლა წარმოიდგინეთ, რომ რიცხვები ოდომეტრზე შემთხვევითაა განლაგებული. როცა ის შემდეგ მდგომარეობაში გადადის, როტორებზე რიცხვების დაჯამებით გენერირდება ახალი წანაცვლება. დაახლოებით ეს იდეა დგას დაშიფრვის როტორული მანქანის უკან. მაგალითად, შეტყობინება დაესხით თავს ჩრდილო-დასავლეთით, ანუ attack northwest, დაიშიფრება ასე. დააკვირდით, როგორ გამოიყენება წანაცვლება შეტყობინების თითოეული სიმბოლოსთვის. სამი როტორით, თითოეულზე 26 რიცხვით, ყველა შესაძლო კომბინაციის რაოდენობა განმეორებამდე არის 26×26×26. ეს იგივეა, რაც 17,576 რიცხვისგან შემდგარი სია. მანქანის თავდაპირველ მდგომარეობას ეწოდება გასაღები პარამეტრი, ანუ key setting, და ყველა შესაძლო გასაღები პარამეტრის ერთობლიობას ქვია გასაღებების სივრცე, ანუ key space. თუ მანქანის თავდაპირველი პარამეტრების რაოდენობა იზრდება, იზრდება გასაღებების სივრცეც. მაგალითად, ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ როტორების თანმიმდევრობა, მაშინ საწყისი მდგომარეობა 6-დან 1-1 გზით აირჩევა და ვნახოთ გასაღებების როგორი სივრცე შეიქმნება ამ შემთხვევაში. პირველ რიგში ვირჩევთ როტორების განლაგების ვარიანტს 1-1-6-დან, შემდეგ ვირჩევთ როტორებზე რიცხვების საწყის განლაგებას და ასე იქმნება გასაღებების სივრცე 100,000-ზე მეტი გასაღები პარამეტრით. მანქანის ყოველი კონფიგურაცია არის ერთ-ერთი წერტილი აი ამ სივრცეში. როცა ჩვენ ვირჩევთ საწყის პოზიციას, ჩვენ ვირჩევთ ერთ წერტილს, რომელიც განსაზღვრავს დარჩენილი წანაცვლებების თანმიმდევრობას. თუ აი ამ საწყისი პოზიციის პრინციპს გავაუქმებთ, მაშინ მთელ თანმიმდევრობას დაეკარგება აზრი. როტორული მანქანების უსაფრთხოება იყო დამოკიდებული გასაღებების სივრცეზე და საწყისი პოზიციის არჩევის შემთხვევითობაზე. მეორე მსოფლიო ომის დროს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დაშიფრვის ტექნოლოგია გამოიყენებოდა გერმანელების მიერ და ცნობილი იყო სახელით ენიგმა.
ეს იყო ელექტრომექანიკური როტორული მანქანა, რომელიც პირველი მსოფლიო ომის მიწურულს გერმანელი ინჟინრის მიერ იყო შექმნილი. ყოველ როტორს ორივე მხრიდან ჰქონდა ელექტრონული კონტაქტები, რომლებიც შიგნიდან აბორდულ სადენებში გადიოდა. როტორის ნებისმიერი მდგომარეობისთვის იყო სპეციფიკური გზა ყოველი შემავალი სიმბოლოდან გამომავალ სიმბოლომდე. როტორის პოზიციის შესვლისას ყოველი სიმბოლოსთვის გზა აბსოლუტურად განსხვავებული ხდებოდა. ომის დროს არ წყდებოდა ენიგმას გასაღებების სივრცის გაზდის მცდელობები, რადგან ეს შიფს კიდევ უფრო დაცულს გახდიდა და კიდევ უფრო გააძლიერებდა. მაგალითად, ერთ-ერთი ცვლილება იყო მეოთხე როტორის დამატება, როტორებზე რიცხვების რაოდენობის 60-მდე გაზრდა. ამან გასაღებების რაოდენობა წარმოუდგენლად გაზარდა. ომის მიწურულს ენიგმის კონფიგურირება შეიძლებოდა 150 მილიონი, მილიონი, მილიონი გზით. გასაღები კონფიგურაციის გამოცნობა დაახლოებით იგივე იყო, რაც 26 კამათლის გაგორების შედეგის გამოცნობა. გერმანია დარწმუნებული იყო, რომ ვინმეს რომს გაეკეთებინა ენიგმას ასლი, ყველა გასაღების კონფიგურაციის შემოწმებას მაინც ვერასდროს შეძლებდნენ. ენიგმასთან კავშირის ორ მხრივად დამყარებისთვის აუცილებელი იყო ქცოდნოდათ მისი ყოველდღიური კონფიგურაცია, რათა მანქანები ერთნაირად აკეწყოთ. აწყობის პროტოკოლი იცვლებოდა მთელი ომის განმავლობაში. ძირითადად გასაღებების ფურცლებს წინასწარ ურიგებდნენ ოპერატორებს. ყოველდღე ოპერატორი ამ ფურცელს იმ სტრიქონს აჭრიდა, რომელიც იმ დღისთვის მანქანის კონფიგურაციას აღწერდა, ანუ რომელი როტორები უნდა გამოეყენებინათ და რა თანმიმდევრობით. ეს პარამეტრები დაყენებისთანავე ნადგურდებოდა. მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი თავად ოპერატორს უნდა გადაედგა და ეს მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო ყოველი როტორისთვის შემთხვევითი საწყისი პოზიციის არჩევა და მხოლოდ ამის შემდეგ დაწყება გამოყენების. ზოგი დაღლილი ოპერატორი მარტივ შეცდომას უშვებდა, რომელსაც ადამიანები ხშირად უშვებენ ყოველდღიურობაში, მაგალითად როცა ველოსიპედის საკეტზე აყენებენ კომბინაციას და როტორებს მხოლოდ რამდენიმე მნიშვნელობით სულიან საწყის მდგომარეობასთან მიმართებით, ან რამდენიმეჯერ იყენებენ ერთსა და იმავე პაროლს. ეს არ უგებდა როტორის თავდაპირველი პოზიციის გადანაწილებას, თანაბარ გადანაწილებას და მრავალჯერადი დაკვირვების შედეგად აზრებდა მოკავშირეებს საშუალებას, რომ მთლიანად აღედგინათ როტორული სქემები. მეორე შეცდომა იყო თვითონ პროექტის დიზაინში და არა პროცედურაში. ენიგმა ისე იყო დაპროექტებული, რომ შემავალი სიმბოლო არასდროს არ იშიფრებოდა საკუთარი თავით. მაგალითად, თუ მივიგებდით L სიმბოლოს, გამორიცხული იყო, რომ შემავალი სიმბოლოც ყოფილიყო L. ჩანაფიქრის მიხედვით ეს ენიგმას ძლიერი მხარე უნდა ყოფილიყო, სინამდვილეში კი სისუსტე აღმოჩნდა, რომლის მეშვეობითაც პოლონელებმა შექმნეს ენიგმას გასატეხი პირველი მანქანა, რომელიც შემდგომ ბრიტანელებმა და ამერიკელებმა გააუმჯობესეს. ბომბე იყო ენიგმას ბევრი როტორის გაერთიანება. ასე მას შეეძლო სწრაფად გაეტესტა სხვადასხვა გასაღებების კონფიგურაცია და ამას გარდა გამოიყენებოდა კიდევ ერთი ფაქტი, ის რომ ზოგი სიტყვა, მაგალითად ამინდი, მოსალოდნელი და ხშირი იყო დაშიფრულ შეტყობინებებში. ასეთი სიტყვებისთვის შეტყობინებაში ბომბი ამოწმებდა როტორის ყველა შესაძლო პოზიციას და თანმიმდევრობას, რათა ეპოვნა გასაღების შესაძლო კონფიგურაცია. ამ მანქანამ მისცა მოკავშირეებს შესაძლებლობა წაეკითხათ გერმანელების ბრძანებები გაცემიდან რამდენიმე საათში. ეს ფატალური აღმოჩნდა გერმანელების სტრატეგიისთვის, რადგან მოკავშირეებს შეეძლოთ განესაზღვრათ მათი შემდეგი ნაბიჯები. ერთი რამ ცხადია, ვერნამის შიფრის ავტომატიზაცია წარუმატებელი აღმოჩნდა, თუმცა ოპერატორებს რომ კამათელი გაეგორებინათ როტორის პოზიციის შესარჩევად, მაშინ თანმიმდევრობის საწყის წერტილს თანაბარი განაწილება ექნებოდა და როტორული სქემების გამოცნობა შეუძლებელი გახდებოდა. ასევე, ენიგმაში შესაძლებელი რომ ყოფილიყო სიმბოლოების საკუთარი თავით დაშიფრვა, ბომბე ვერ გამოიყენებდა იმ ხშირი სიტყვების უპირატესობას, რის გამოც აუცილებელი გახდებოდა ყველა გასაღების შემოწმება, რაც უსწრაფეს კომპიუტერზეც კი შეუძლებელი იქნებოდა. განმეორებამ შეამცირა გასაღებების სივრცე. სხვა შემთხვევაში მეორე მსოფლიო ომის შედეგები შეიძლება სულ სხვანაირი ყოფილიყო.